გამოცემა People's ინფორმაციით 50 წლის ვარსკვლავი Brent Coach-ის გაზაფხულის კოლექციას წარადგენს. მომღერალმა და მსახიობმა Jennifer Lopez-მა აღნიშნული სიახლე სოციალური ქსელის საშუალებით გაგუზიარა და აღნიშნა, რომ ის ბრენდის დიდი ხნის თაყვანისმცემელია. ახალი კოლექცია ჩემს სტილს იდეალურად შეესაბამება, აცხადებს J-Lo. შეგახსენებთ, რომ სულ რამდენიმე დღის წინ ვარსკვლავი გამოცემა GQ-მ წლის ადამიანად დაასახელა. Lopez-მა ჟურნალის ფოტოსესიაში მიიღო მონაწილეობა და მისი დეკემბრის ნომრის გარეკანიც დაამშვენა. Hip-hop artistis irgliv siakhlebi Elvis-eburis istrapit vitardeba. Amjerat Houston-is eklesiashi Kanye West-is kwiris msakhurebam YouTube-ze nakhobis rekordi daamqara. Ghonizieba Facebook-sa da YouTube-ze 4,170,000-ma adamianma nakha. Sumaleki chanatsers televiziebis sashvalebitats vighilavt. Kwiris msakhurebas artisti Pastor Joel Austin-tan ertad gauzva. Tsnobistvis manamde qvelaze mashtabur msakhurebat Vatikanshi 2015 tsels Romis papis Franciskes mier ჩატარებული მსახურება ითვლებოდა, რომელსაც 6 მილიონი ადამიანი დაისწრო. Keanu Reeves-ის შემდეგ მედია Brad Pitt-ის ახალ რომანზე ალაპარაკდა. ცნობილი ხდება, რომ 55 წლის ჰიტი 30 წლის მსახიობზე, ალია შოკაცია შეყვარებული. ინტერნეტში წყვილის ერთობლივი ფოტოების სერია ვრცელდება, რაც მოარულ ჭორებს ადასტურებს. მედიაში წერენ, რომ ბოლო დროს Brad Pitt-ი და ალია შოკატი დიდ დროს ატარებენ ერთად. მაგალითად, ბოლოს ისინი გასულ კვირას ლოს-ანჯელესში Wilding Cranes-ის გამოფენაზე ნახეს. ამის შემდეგ წყვილმა ადგილობრივ რესტორანში გადაინაცვლა, სადაც ასევე პაპარაცების ობიექტივში მოხვდა.